რომ ერთგულ ხალხზე გააკეთე აქცენტი, თქვენ რასაც ლაპარაკობთ, მაგას ვიმეორებ ზუსტად მეც, რომ ერთგულ ხალხზე გააკეთეთ აქცენტები და სახელმწიფო, მარტო ერთგულებზე არა, მარტო სახელმწიფოებრივად მოაზროვნეთ და პროფესიონალებს ყავს ეგეთი ხალხი. და მე კიდე ეხლა აი ამ პერიოდმა დაანახა ქართველი პოლიტიკოსების ასევე სიბეცე. აი მე ქალბატონი მაია ნიკოლაიშვილის პოზიციას ვეთანხმები. საქართველოს ექსპერტები კი არა ყავს. საქართველოს ყავს პოლიტიკური მიმომხილველები. აი ხა უსმენ ხოლმე ზოგიერთი არის ჭკვიანი ადამიანი, სხვათა შორის გამოდის და დაიწყებს ლაპარაკს. სირიაში რა ხდება, თურქეთში რა ხდება, იმაში რა ხდება, ამაში რა ხდება, მაგრამ დასკვნას ვერ დებს. ან ეშინია დასკვნის დადება, ან კიდე რეალურად იცით რა არის, ეხამუშება, იმიტომ რომ ჩვენ იმიტომ ყავს მაღალი მაყურებელთა რაოდენობა და რეიტინგი, იმიტომ გვაქვს, რომ ჩვენ არ გვეშინია სიმართლე. აქ რო ანტირუსული გამოსვლები იყო, მე გოსდუმაში ვიყავი და კომიტეტის თავმჯდომარის კაბინეტში ვიდექი და ეხა არ მინდა როგორი გულთბილი მიღება მიგვიწყვა და გამოვდიოდი უნივერსიტეტში და ვამბობდი იქ სოფლიოს ცივილიზაცია უნივერსიტეტში და ვამბობდი სათქმელს. მე ვფიქრობ, რომ და არ მეშინია თქვენი ბულინგის და დღეს პოლიტექსპერტებს ეშინიათ იმის თქმა, რომ საქართველოს რუსეთისკენ უნდა გადადგას ნაბიჯები თუ არა დაიღუპება ეს ქვეყანა. ლაპარაკობენ ბლა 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 და იმას კი არ იტყვიან, რომ გზა და ჩვენი ხსნა არის რუსეთთან ურთიერთობა. ამის ეშინიათ, იმიტომ რომ თან როგორ არის, იცი, ეს რუსეთი არის იმასავით, საგინებელებით. თქვენ აკეთებს რუსულ საქმეს. თქვენ აკეთებთ, რა რუსულ საქმეს აკეთებთ, ხალხო გეუბნება, ეს რუსეთი მოდი დავილაპარაკოთ, აგერ ვართ გახსნილები, რა გინდათ, მაინტერესებს, აგერ სირიაში რა ხდება, ხო ხედავთ, ქრისტიანების დევნა დაიწყო, თქვენ რა გონიათ, ეს ამათ რა გონიათ, საქართველოში ეს არ მოხდება, გაიხსენეთ ჩვენი ისტორია, მთელი ჩვენი ისტორია არის ჩვენთა ქრისტიანების დევნა, თქვენ რატო გონიათ, რომ ეგ საქართველოში შეიძლება არ განმეორდეს? მეცა უკრაინაში არ დაიწყო. რატო გონიათ ის, რაც დღეს ხდება სირიაში, ის შეიძლება საქართველოში არ მოხდეს? შემოვიდნენ ნაკა და არ აგვაწიოყო. რატო გონია თუ ამიტომ არის ჩვენ გუმბათი გვჭირდება, დაცვის მექანიზმები გვჭირდება. ბელორუსიაში რო შეიტანა იმ რუსეთმა თავისი ატომური შეერაგება, всё დაცულია ბელორუსია. ბელორუსი არის დაცული, იმიტომ რომ ატომური შეერაგება არის იქა. და დღეს ეს პოლიტექსპერტები, რომლებიც ვითომ აი რაღაცა იმას სოლომონ ბრძენის ფუნქცია აქვს და ეგ ლაქლაქებენ ბოლომდე სათქმეს, იმიტომ არ ერიდებიან, იმიტომ რომ ხვალდაზე შეიძლება ის სხვადასხვა ილაპარაკონ. არა ყავს ჩვენ სამწუხაროდ. მე კიდე ერთხელ ვიმეორებ, ბევრი ჩემთან აღარც მოხდება ეთერში უკვე იმ პოლიტიკოსებიდან, იმიტომ რომ ზოგი დაიმალა ამ ძელბედობის ჟამს. მილიონ კილომეტრიან იმეებს როდებს, სტატუსებს და ენა რო გაქვს წაგდებული და რაღაცებს. ეხლა აი ამ ძელბედობის ჟამს სად იყავით დამალულები, რომ შემძვრალები რო იყავით ჩირგვებში. სულ არ ჭირდება არ თქვენი გამო აქ ბოდიში და ეს ძვირფასი დრო ეთერი, რომელიც საკმაოდ რეიტინგული არის ჩვენი არხი. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ჩვენ თბილისში არა ვართ, მაგრამ აქიდან საიდანაც არ უნდა თქვას, ამ ქარელში რო წავიდეთ და ვარიანში რო წავიდეთ, იქიდანაც მაღალი რეიტინგი გვექნება ჩვენ. და მე სადაც ვიქდები, კიდე იქიდანაც იქნება რეიტინგი. მე არ მინდა თავისკება, მაგრამ ეხლა ზოგჯერ შენი თავი უნდა დააფასოს, თორე სხვა არ დაგაფასებს რა. სადაც მე ვარ, იქ არის რეიტინგი, იმიტომ რომ მე ლაპარაკობ ყოველთვის სიმართლეს, სამწუხაროდ ამ სიმართლის გამო ვარ დიდი დარტყმის ქვეშ. ეხლა ეს ბევრს არ ესმის ხის თავიანს და სულელს, მაგრამ რა ვქნა ეხლა თუ გაიგებს, თუ ვერ გაიგებს, ვერც გაიგებს, ხო? მაგრამ ერთი რამეა ფაქტი. აი ამ დღეებმა გვაჩვენა სამი რამ, რომ უნდა გაიყაროს და გასუფთავდეს ხელისუფლება მოღალატეებისაგან, უნდა ხელისუფლება დაკომპლექტდეს ერთგული და პროფესიონალი ხალხით და სასწრაფოდ უნდა დავიწყოთ ჩვენ რუსეთთან დიალოგი. აი ეს არის საქართველოს გადარჩენის ფორმულა. იცით რა არის, შეიძლება ვიღაცები ვერ ხედავენ ადამიანებს, მაგრამ ღმერთი ხედავს ყველაფერს რა, უფალი ხედავს რა. და ამიტომ მე ერთ რამე მინდა უთხრა იმ ადამიანებს, რომლებიც აქვთ უსამართლობის განცდა, იბძვიან, წვალობენ და მათი ეს ბრძოლა და წვალება არავის გონიათ, რომ აი მაინც ფუჭი არის, ნუ გონიათ მეგობრებო, იმიტომ რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. იმიტომ რომ თქვენ რომ არ იყოთ, არც ეს ქვეყანა არ იქნებოდა. ჩვენ დავინახეთ აი ამ კულტურის, აი ამ ხელოვნების, აი ამ სპორტის სხვადასხვა სახეობების ეგრეთ წოდებულმა პრივილეგირებულმა ფენის წარმომადგენლებმა როგორ გაყიდეს ეს ქვეყანა თხასავით ერთ წამში. და თქვენნაირ ხალხზე დგას ეს ქვეყანა. თქვენ არც ფული გაქვთ, არც პრივილეგიები გაქვთ, არც მხარდაჭერა გაქვთ, არც რაიმე სითფო არის თქვენს მიმართ, მაგრამ ერთი რამე უნდა იცოდეთ, თქვენ საქართველოს ემსახურებით და
და ხვალდაზე გაუცილებლად დაფასდება თქვენი ეს შრომა, იმიტომ რომ არ შეიძლება ყოველთვის უსამართლობა იყოს ქვეყანაში, ყოველთვის მიღმა იყოს ამ პროცესებისგან ხალხი. საქართველოში დადგება ის მომენტი, რომ თქვენნაირი პროფესიონალებიც დაიმკვიდრებენ ადგილს, ღირსეულ ადგილს ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ყველაზე ცუდი შეგრძნება არის უსამართლობა. აი ადამიანს რომ უსამართლოდ ექცევიან, ადამიანს რომ ჩაგრავენ, ადამიანს რომ ვერ ხედავენ, ადამიანს რომ არ ამჩნევენ, ადამიანს რომ ესე იგი ყოველთვის ესე იგი იგნორირებას უკეთებენ. მე მესმის თქვენი თითეული თქვენგანის გულში ვხედავ აი ამ ყველაფერს მე, განა ვერ ვხედავ და მე მინდა ყველას ჩაგეხუტოთ, ყველას მოგეფეროთ, ყველას გითხრათ რომ ძალიან მიყვარხართ, ძალიან გაფასებთ. და ვიცი რა, რაც არის, მაგრამ ერთი რამე იცოდეთ რა. აი, როდესაც დაუფასებლობაზეა ლაპარაკი. საქართველოში ყველაზე დიდი ბრძოლა ჩვენ რომ მოვიგეთ, დიდგორის ბრძოლა. იმ ბრძოლის გარდამტეხი მომენტი იყო 200 იმ მებრძოლის შეჭრა მტრის ბანაკში, რომელმაც დეზორგანიზება მოახდინეს მტრის და აირდაირია თურქ-სელჩუკთა რაზმი და ამით ვისარგებლეთ ჩვენ და შემდგომ ამ დეზორგანიზებულ რაზმს მივაყენეთ სასიკვდილო დარტყმა. კაციშვილმა არ იცის იმ 200 კაცის სახელი და გვარი. და იმათი სახელები და გვარები არ ვიცით, მაგრამ იმათი გმირობა ვიცით ჩვენ. ამიტომ თქვენც აი იმ 200 ქართველის, იმ 200 მხედარის, იმ 200 პატრიოტის და იცოდნენ რა, რომ შედიოდნენ ცოცხალი ვერ დაბრუნდებოდნენ, იმიტომ რომ მიდიოდნენ სიკვდილზე. თქვენც ხართ იმ ადამიანების შთამომავლები, ჩვენ იმ ხალხის შთამომავლები ვართ, ხალხო. ჩვენ არ გვჭირდება, მე თავარია ღმერთს, ეს არის სული უკვდავი. ნუ მივიღებთ თანამდებობებს, ნუ მივიღებთ, ამათმა ჭამონ, ამათმა სვან და გაძღნენ. მაგრამ ღმერთი ხო იყურება ბაღლიდან. ჩვენი მთავარი არის რომ ღვთის წინაშე წავდგეთ, რა ქვია, როგორც საჭირო. ამათმა მიიღონ გრანტები, ამათმა მიიღონ იაფი კრედიტები, ამათმა მიიღონ ფული, ამათმა მიიღონ ყველაფერი, გაძღნენ, გასკდნენ, მაგრამ აი იქ რო წარსგდებიან ღვთის წინაშე, ვინ სად მოხდება, მერე ვნახოთ ერთი, აბა? თქვენ დაიკავებთ უფალთან ადგილს და ესენი დაიკავებენ ადგილს ეშმაკთან. და რომელი ჯობია სულის უკვდავება თუ ეშმაკის ეშმაკთან ყოფნა. აი ამას გეტყვით მე. ამიტომ ნუ შეტრკებით თქვენ. თავარია ბოლომდე ზიდოთ ჭაპანი. უფალმა იესო ქრისტემ გვიჩვენა თავისი მაგალითით როგორ უნდა ვიცხოვროთ. უფალმა გაწირა თავი და ეწამა და ჩვენ უფლის ხატათა ვართ შექმნილი მის სახე და ხატად და ამიტომ ჩვენც უნდა ისე უნდა ვიმოქმედოთ როგორც ჩვენი გმირი წინაპრები, როგორც ჩვენი წმინდანები მოქმედებდნენ. და არასდროს არ შეტრკეთ აი ამ ქმედებების გამო. მე მესმის თქვენი ძალიან კარგად მესმის ჩემო მეგობრებო, იმიტომ რომ ერთხელ ქონდათ იმედი, ორჯერ ქონდათ, სამჯერ გაგიცრუდათ იმედი. აგე რა, ცოლი აგერ იქ არის, ჩეხეთის ელჩი განუდგა, მეორე კაცი კოტრიალებს იმაში, რა ქვია, თელავის იმათ, მერად. აი ესეთი მერები და ესეთი ელჩები ყავს ჩვენ ბევრი და იმედია რომ ხელისუფლება ამ ყველაფერს რაღაცნაირად მიხედავს რა. მიხედავს და გადაწყდება ყველაფერი. ვისაც ბოდიში და ჩემი ნათქვამიდან რაღაცა ცოტა ტკივილი შეგრძნება აქვს, კრანში ცივი წყალი მოუშვით და გდალიეთ რა. მე ვიღაცის საამებლად არ ვლაპარაკობ.